სალოს ჩანაწერებიდან. გავაგრძელებ. მე კვლავაც დავიჯერებ, თუნდაც ყველამ დაკარგოს იმედი. მე გავაგრძელებ სიყვარულს, თუნდაც სხვები გამოხატავდნენ სიძულვილს. ვაგრძელებ შენებას, თუნდაც სხვებმა გაანადგურონ. მე გავაგრძელებ განათებას, თუნდაც სიბნელეში. და მე დავხატავ ღიმილს ცრემლიან სახეებზე. ტკივილს რომ დავინახავ, შვებას მოვიტან. მე შემოგთავაზებ სიხარულის მიზეზებს, სადაც მწუხარებას უფევს. მე შევთავაზებ ჩემს მკლავებს მათ, ვინც თავს დაღლილად გრძნობს, რადგან განადგურების შუა გულში ყოველთვის იქნება ბავშვი, რომელიც შემოგხედავს იმედით სავსე ჩვენგან რაღაცის მოლოდინში და თუნდაც ქარიშხლის შუა გულში ვიყოთ, ზე ყოველთვის ამოვა და სადღაც მცენარე გაიზრდება უდაბნოს შუა გულში. ყოველთვის იქნება ჩიტი, რომელიც მღერის ჩვენთვის, ბავშვი, რომელიც გაგვიღიმებს და პეპელა, ვინც მის სილამაზეს გაუკეთებს საჩუქარს. ემოლას.